რამდენი უნდა იყოს პენსია? გაჩნია ლარს, როგორი ლარი გაქვს. იმიტომ რომ 1000 ლარი კი რა, მე 10000 შეიძლება თქვა, მაგრამ ერთადერთი გზა, როდესაც 1000 ლარიან პენსიას ასრულებთ წელიწადში, არის რომ ფულს ბეჭდავ. და ნახეთ მარტი მაგალითს გეტყვით. 2012 წელს რამდენი ლარი იყო მიმოქცევაში სულ? ეკოცების პირობებში და როცა დაიწყეს. 4 მილიარდი ლარი. დღეს არის 23 მილიარდი ლარი. ქოცებმა დაბეჭდეს დანარჩენი ლარები. და ფიზიკურად ფასებიც ამიტომ ძვირდება ფიზიკურად. ამიტომაც შეუძლია თქვა რაღაც სოციალურ დახმარებებში ფული ჩაასხან პირობითად. და ანუ რა ლელოს ვერსიაც მე რაც მოვისმინე ზოგადად არის 1000 ლარიანი პენსიის ზუსტად ისეთივე როგორც გააკეთა ქართულმა ოცნებამ რომ ფულს დავბეჭდავთ და უფრო მეტ პენსიას მოგცემთ. ამ ფულს მე ბანკებს მივცემთ. ხა მე მგონი ბანკებს და ლელოს ურთიერთობა არის არ გავკვირდება ამ შემთხვევაში. ბანკებს ფულს გავაკეთებინებთ და გამოგვივა 1000 ლარიანი პენსია. თორე სხვანაირად, აი თქვენ რო დათვალოთ რეალური ეკონომიკური ზრდა. აი გამოდის რომ ქოცებმა რომელსაც ბიუჯეტი გაზარდეს 8ჯერ ლელოს განცხადებით. 8ჯერ გაზარდეს ქვეყნის ეკონომიკა? ანუ ხო ასე არ ყოფილა. ხო არ შეიძლება დათვლა ეკონომიკური ზრდის იმის მიხედვით, რამდენ ფულს დაბეჭდავ და გამოტოვო რეალური ეკონომიკური ზრდა და თქვა რომ 1000 ლარიან პენსიას მე 20 წელიწადში მექნება ამხელა რეალური ეკონომიკური ზრდა სამყაროში არცად არ ყოფილა. ეგეთი და 1000 ლარიან პენსიას მივცემ ხალხს. ან ერთ ან ეს უნდა ახსნა, ან უნდა თქვა რომ ფულს დაბეჭდავ და მოგცემთ მე 10000-საც ვიტყვი კაცო მასე. მაგრამ თქვა ხო ის არის ლარს გააჩნია მეთქი მე ხო ეს გიპასუხეთ. გააჩნია ლარს რა კურსი აქვს? თორე ისე რა ვიცი 10000 იყოს კაცო რა პრობლემა არის? 1-0 ხوار გვენანება კიდე ერთი მე ვამატოთ. მაგრამ შინაარსობრივად ქართული ოცნების პირობებში რა არგუმენტიც ლელოს ამ დასაბუთებას უდევს? ანუ ის რომ რაღაცა ბიუჯეტი გაიზარდა რეალური ეკონომიკური ზრდა რა ვიცი 40%-ზე მეტით გაიზარდა თელ ამ პერიოდში რეალური ეკონომიკური ზრდით რა 10ჯერ უკეთესად ცხოვრობთ დღეს ქართული ოცნების პირობებში და აი წარმოიდგინეთ რომ ჩვენ ქართულ მოცნებამ ხო მიაღწია რაღაცას ეს არის არგუმენტაცია ჩვენც რომ ამას კიდე გავაგრძელებთ უფრო მეც ვიზამთო და ამით მოგცემ პენსიას 1000 ლარს და მე უბრალოდ არ ნუ მენანება ჩემი მაყურებელი ზოგადად ესე მოატყუილო და მგონია რომ სხვა რამე უნდა შევთავაზო საერთოდ ანუ ფიზიკურად არ შეიძლება ანუ ჯერ უნდა გავერკვიოთ რა არის პენსია ეს თუ სოციალური დახმარებაა თუ ეს სოციალური დახმარებაა მაშინ ყველას თანაბრად რატო ვეხმარებით ანუ პენსიონერების აი შუაზე რო გავყოთ რა პენსიონერები დიახ ნახევარზე მეტი ცხოვრობს უფრო მდიდარ ოჯახებში და ნახევარზე ნაკლები ცხოვრობს უფრო ღარიბ ოჯახებში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ცხოვრების პირობებსაც ცხოვრების ხანგრძლივობაზე გავლენა აქვს. თუმცა უამრავი არის ოჯახი, რომელიც უბრალოდ ჩამოკიდებულია მათი ოჯახის წევრი პენსიონერის პენსიაზე. აი წარმოგიდგინეთ რომ ბიზინა ივანიშვილი გახლავთ პენსიონერი, ბიზინა ივანიშვილი გახლავთ პენსიონერი. ბატონი ხაზარაძე ცოტახაში გახდება პენსიონერი. წარმოიდგინეთ რომ ჩვენც მალე გავხდებით ალბათ. კი ბატონო, ჩვენც მალე გავხდებით პენსიონერები, მაგრამ მე ამ შემთხვევაში რისი თქმა მინდა იცი რომ პენს ანუ ყველას თანაბრად რატო ეხმარები თუ ამას თუ სოციალური დახმარებაა ეს. მოდი გაჭირვებულს ხო აი პირობითაც საერთოდ არ მიცე ბიზნა ივანიშვილს, ხაზარაძეს ან მათ მეგობრებს პენსია საერთოდ არ მიცე. არა, არ არის პრობლემა იმ ანუ იმათ შეუძლიათ ისედაც საკუთარ თავს მიხედონ, ხო? და ის ქვედა ზღვარში ვინც არის, იმას რო დაეხმარო, ხო, უფრო მორალური და სწორია. ამ მესამე ვარიანტია იყო, გაჩნდა რომელს აირჩევ. მადლობა იაგო. მინდა რომ აი ამ სამ წუთში ჩავატიოთ, უბრალოდ ანუ თქვენ არ გაქვთ როგორც ასეთი ეხლა კონკრეტული პასუხი, რამდენი უნდა იყოს პენსია, ხო? აი რა ვიცი, 10000 დოლარი რო იყოს, кай იქნებოდა. არა, პროგრამაშიც ბატონო? დასაბუთება რა. აა, დასაბუთებას რა შეეხება, რა ვეხა. მაშინ არ მეყოფა დრო. არა, არა, გვექნება ამისთვის დრო სპეციალურად. მე მგონია რომ ჩვენ საერთოდ ანუ ადამიანების თავარი პენსიის იმედი კი არ უნდა გქონდეთ. თავარი ისეთი სისტემა უნდა მოვაწყოთ ამ ქვეყანაში. მათ შორის უპატრონო ხონების გადანაწილებით პენსიონერებსაც და არაპენსიონერებსაც რო 100 ლარს კი არ ელოდებოდეს თვის ბოლოს ან ამის ბოლოს. არამედ 10000-ობით დოლარის ქონება რომელიც უპატრონოა ის მოიხმაროს სანამ ცოცხალია. მე ეს მგონია პენსიების და პენსიონერების დახმარების პროგრამა თავის მართლა. ამ ეხლა შეიძლება ესეც ძალიან ისეთი უცნაურ შეკითხვად მოგეჩვენოთ, მაგრამ იაგო, აი თქვენი პასუხი მაინტერესებს. ანუ თქვენ როცა გამოდიხართ ოპოზიცია და ეუბნებით, რომ ეს ნაციონალები კაცო 1500 კი არა, არაფერს არ გააკეთებენ, იმიტომ რომ წინა წლებში და ბექამ რა ჩამოთვალა ასე იყო. თენგუ ამბობს, რომ აი არარეალურია და რაღა. მაშინ ხო დავიბნევი მე როგორც ამომრჩეველი. ანუ გამოდის თუ არა, რომ ყველა დაპირებაზე ოპოზიციაში და კონკურენციაში იქნება ასეთი მიდგომა, რომ ეგ პოპულიზმია. იბენი მე მგონი
ავიბენი, ვერ ჩამოვახალი მეტი. არა, დაიბენი, უკვე ვისმის ცხმა უკვე ვერ. აა მე ზუსტად ვიცი ვის არ მივცემ ხმას და აი ვის მივცემ, ამას განსაზღვრავს ბევრი რამ უკვე არჩევნების წინ, რასაც მოვისმენ. მართლა იცი რატო? თქვენ რო ბოიკოტი რო ქონდა ჩემს ძველ გადაცემებს. მე სტუდენტობიდან დავდივარ შენთან ერთად. შე რო სტუდენტობიდან დადიოდი იმ პარტიას ბოიკოტი რო ქონდა, დღეს რო სახელისუფლებო პარტია, იმ პარტიაში შემავალი ჯერ კიდე შერჩენილი ზოგიერთი პოლიტიკოსი მე მეუბნებოდა ხომ ერო ესა დანაშაული მედიასთან ესეთ რეჟიმში ცხოვრება. ესა დანაშაული ბოიკოტი და დღეს თვითონ კომენტარსაც კი აღარ იძლევია. ამიტომ მე მართლა ვიცი რის მიხედვით გავაკეთებ არჩევნებს. იაგო, ხო და რა მინდა რომ გითხა? ანუ აბნევს თუ არა ამ მომჩეველს, კარგად მოქმედებს ეს ცვლილებებისთვის თუ არა, ყველაფერს ეძახოთ, ანუ ეძახოთ პოპულიზმი. ეს არ ნიშნავს, რომ მე არ მაქვს კითხვები, ხო? საიდან მოგაქ, როგორ მოგაქ, რის ხარზე პირდები, მაგრამ მაშინ ჩამოვყაროთ ხელები და ყველაფერს პოპულიზმი ვეძახო? არა, რა შუაში, ანუ მოდით, აი ჩვენ ხო პრეტენზია გვაქვს აღაზრზე. საღაზრზე და გავიგოთ შინაარსი, რასაც ერთმანეთს ველაპარაკეთ. ხო, ნუ ამ დისკუსიიდან გამოვიტანთ იმედია. აი, მე თქვა, რომელი პარტია მნიშვნელობა არ აქვს, ახლა ირაკლი იქნება თუ სხვა იქნება, კაცო. მაგრამ მეტყვის რომ იცი რა, მე ბიუჯეტს, აი ქოცებმა ბიუჯეტი გაზარდეს. იყო 7 მილიარდი და თუ 6 და გახადეს 28. ანუ ესე იგი რაქნეს ქოცებმა ქვეყანა განავითარეს 5 ჯერ, სანამ არიან, ანუ ხომ დავფიქრდეთ, რატომ მოხდა ეს? იმიტომ რა თქმა უნდა ეს პენსია და ფაქტი დამასრულებელი თუ შეიძლება ქალბატონიდან ნახე. კი, დაასრულე, მაგერ მაგ ჩამოწე. ეს ხო იმიტომ მოხდა რომ ქოცემა ფული დაბეჭდეს. ფული რო დაბეჭდეს, საწაიღეს ეს ფული. ვინ არის ყველაზე წარმატებული ბიზნესი საქართველოში ბოლო წლებში? ვინ? აი კითხვაზე პასუხი. საბანკო ბიზნესი, კაცო, საბანკო ბიზნესი. მიცეს ბანკებს ეს ფული. ბანკების მეშვეობით მოხდა ამ ფულის გაშვება საზოგადოებაში, რაღაც თვალსაზრისით და 2 წელი თითქმის 2-ნიშნა ინფლაცია ჰქონდა. ეკონომიკურს დაკიერა, 2-ნიშნა ინფლაცია ჰქონდა. ნახეთ. თუ ჩვენ ვაპირებთ, რომ პენსიები 1000 ლარამდე ასე გავზარდოთ, ბიუჯეტი ასე გავზარდოთ, როგორც ქოცებმა გაზარდეს. და ასე მივცეთ 1000 ლარი, ხალხს ეს 1000 ლარი არ არის. ანუ 2012 წელს 1000 ლარი ხო სხვა რამე იყო. დღეს ხო სხვა რამეა და აი იმ რაღაცის მერე რომ ზუსტად ისე როგორც ქოცებმა გაზარდეს, კიდევ დაბეჭდავს ფულს და კიდევ გაზრდის ბიუჯეტს და ამას დაურიგებს პენსიონერებს, ის ხო არ იქნება 1000 ლარი. მე ამიტომ ვკითხეთ, გააჩნია ლარს მეთქი, რაც არის თქო. და ზოგადად კიდე ფეხასმი და გამოვეხმაო რომ უბრალოდ მე ბენდუქიძესთან მუშაობდი და ზუსტად ვიცი რა გააკეთა ბენდუქიძემ და რატომ იყო ქვეყანა წარმატებული ნაცების მართველობის პირველ პერიოდში. რატომ გითხარ? ნახეთ რატომ. აი ერთი მაგალითი რომ წარმოგადგენილოთ, ამ ქვეყანაში არსებობდა დაახლოებით 1000-მდე ლიცენზია ნებართვა. ბენდუქიძის რეფორმების შემდეგ დარჩა 150. დანარჩენი ყველა ესფერო გათავისუფლდა. სახელმწიფო არ ერეოდა. სახელმწიფოს ცხვირი შეყოფის საშუალება არ იყო ეს ბექაფერაძე რო დარბი სადღაც, აი სამსახური რო არის. გესმით? ანუ აი ესეთი სამსახურები ყველა წურბელები ყველა გააუქმა და ქვეყანა ამოისუნთქა ადამიანებმა და დაიწყო ეკონომიკური განვითარება. იმაში აზერბაიჯანში ეკონომიკური განვითარება მოიტანა ნავთობმა. ანუ არაფერ ნავთობის ფასის გაზვირება. ანუ საქართველოსი რა მოიტანა, ეს უნდა გვესმოდეს. და როდესაც ასეთი ტიპის, აი მე ზოგადად ძალიან მიყვრის ნაცმოძრაობის, რომ თავარ პლუს მათ გუნდში მყოფი ადამიანის, კახა ბენდუქიძის, ანუ სახელს არ ახსენებენ, არ ლაპარაკობენ, რომ სინამდვილეში რას ლაპარაკობ ბექა, რა ეკონომიკა, საქმეა რეგიონალური განვითარება, კაცო, ბენდუქიძის რეფორმებმა გააკეთა ეს და მიხეილ სააკაშვილს თუ რამე დადებითი აქვს, დადებითი ისა აქვს, რომ დადებითი ის ხო ისა რომ კახა ბენდუქიძეს რაღაცა პერიოდი საშუალება მიცა ამ საქმის კეთების. და რაც შეეხება მართლა როგორი საპენსიო სისტემა გვინდა. აი მოდით მე ამაზე ცალკე გადაცემა გვჭირდება, მე მგონი ეს სამ წუთში მე ამას ვერ ახსნი, მაგრამ მოდი ძალიან მარტივად წარმოვიდგინეთ. სინამდვილეში ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ გავაუქმოთ აი ყველა ის სამსახური, რომელიც კი თვითონ ერთი შეხედვით ადამიანებს ეხმარება, მაგრამ აი თვითონ ამ მომსახურეობაში იმხელა პროცენტს იღებს, რომ ძალიან ძვირი გვიჯდება. მაგალითად საყოველთაო ჯანდაცვა მთელი იმ სისტემით რაც არის. ანუ ჩვენ ყველაფერი ხო ადამიანთან არ მიდის, ანუ ის ბევრი სხვადასხვა ადგილას ხო ილექება. სოციალური დახმარების სისტემა, დევნილთა დახმარების სისტემა, განათლების სისტემა. ყველა ეს არის, ანუ ფაქტობრივად ჩვენ დაქირავებული ყავს საჯარო მოსამსახურეები, რომელიც ასევე სოციალურ დახმარებაზე გვიზის და თელფულს ხარჯავთ ამაში, აი ასეთ რაღაცებში. ცოტა მიდის უშუალოდ მოქალაქემდე. ყველა მოქალაქეს რომ 100 დოლარი მივცეთ, აი ყოველთვიურად საქართველოს ყველა მოქალაქეს, მაგრამ აი ეს ყველა ხარჯები მოუხსნათ და ფული არ ვხარჯოთ ჯანდაცვის მენეჯმენტში, განათლების მენეჯმენტში, სადაც ადამიანს კი რვაძლევთ ამ ფულს.
ბიუროკრატს ვაძლევთ, ჩინოვნიკს ვაძლევთ, რაღაცა იმ განათლების რესურს ცენტრის თანამშრომელს ვაძლევთ და ითვლება რომ ამას ხარჯავთ განათლებაში. განათლებაში კი არა, ბიუროკრატიაში ხარჯავთ. და თუ მართლა გვინდა რამე ტიპის ანუ ნორმალური სისტემა, რომელიც სამართლებრივად იქნება დამყარებული, ან საერთოდ სხვა მიმართულებით უნდა წავიდეთ და უნდა ვთქვათ, რომ ყველას ერთნაირად ვერ დავეხმარებით, დიდებს არ ჭირდება დახმარება და მხოლოდ ღარიბებს უფრო მეტად დავეხმაროთ, ან მეორე, არ ჭირდება ეს ბიუროკრატიის მომსახურება. მოდი ადამიანებს ფული მივცეთ, ყველას მივცეთ $100 თვეში. ზოგისთვის ეს დახმარება იქნება სოციალური, დიდებისთვის ეს იქნება გადასახადის უკან დაბრუნება. მაგრამ აი ეს ბიუროკრატია, რომელიც ამაში მონაწილეობს, ის ხარჯები, რომელიც ამათ მენეჯმენტში ხარჯება, მინიმუმ მოშორდება და მინიმუმ ამით გაიზრდება ადამიანების დახმარების ოდენობა. იაგო, თქვენი სათქმელი. ჩემი სათქმელი ის არის, რომ ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ სხვადასხვა პარტიები როგორ უყურებენ პენსიების სისტემას და მე ზოგადად გონია, რომ და ანუ პენსიებს პენსიონერებსაც ვეტყოდი იმას, რომ მე არ მინდა, რომ ისინი პენსიის იმედად იყვნენ და პენსიას ელოდებოდნენ თვიდან თვემდე. ჩემი აზრით ჩვენ არაფერი გვჭირს საამისო. ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ამ ქვეყანაში საქართველოს მოქალაქეებმა ღირსეულად იცხოვრონ. აი ბექამ დაიწყო საუბარი ამასთან დაკავშირებით, რომ 90-იან წლებში პრივატიზაცია კარგად ჩატარდა, ცუდად ჩატარდა, სწორედ ამიტომ არის გასაგრძელებელი. წარმოიდგინეთ, რომ იმ პერიოდში ჩვენ სახელმწიფო ქონების, რავი, თითქმის 10% გავასხვისეთ ალბათ. და ამ 10%-ზე ჭამთ ერთმანეთს ვადანაშაულებთ, ვინ ვის სად რა მოპარა, ვინ რა მიითვისა. მაშინ როცა 90% გვაქვს უპატრონოდ მიგდებული და მთელი ქვეყანა ხალხის უდიდესი ნაწილი ამ ქვეყანაში შიმშილით კვდება. ხო და აი ჩვენ ამას პირდებით, რომ მოვალთ უპატრონო სახელმწიფო ქონებას, რომელიც არის 90% დღეს სახელმწიფოს ხელში და 10% ადამიანების ხელში, ამ პროპორციას შევცვლით პირიქით. 10% დარჩება საქართველოს და 90 ადამიანის. აა, მიხვდით რომ არ გამოიყენეთ თქვენი რეპლიკა? ხო, კი. რამდენი არის, რამდენ სანაცვლოდ? ბექა, თითო ადამიანზე რამდენი კვადრატული გამოგდეს? ეს კითხვა პასუხი არის. კვადრატულობით დათვლა არის, ზოგადად ამ საკითხის საერთოდ უცოდინრობა. ბექა, ამიტომ უკეთსად მოემზადეთ, უკეთსად მოემზადეთ და მე ვიდებოდოთ ამ თემაზე. რომელი უცოდინრობა? ტერიტორიული დაყოფა არაფერს არ აქვს, რა ქონებაზე ლაპარაკობ? შენ ვაში მე რაზე ლაპარაკობ, ის არის ბექა და ზოგადად აჭრილები ხარ ბიზნეს დაბრუნების მერე და ცოტა დამშვიდდით და ეგრე განაცხადეთ. საკიაგო, რატო ფიქრობთ რომ აჭრილები არიან? ამბავია როცა მოღალატეობას დაგიძახებენ, მე აიჭრები და რაღაც სისულელებს აპარაკობთ ხეს ყველას მიახტი სულელურად. აქედან დაწყებულად გახარიებს რო აჭრილები არიან ბიზნესზე. ნაცებს მიახტნენ ცოტა ხნის. აგერ მე მელოს მიახტა. თან დაუსაბუთებლად დაგანებეთ. მართლა არა, ვერ დაგანებებ. არა, აჭრილები არიან ბიზნეს დაბრუნების მერე და ლაპარაკი. მაგალითად რა? მაგალითად რა? რა მაგალითად? აგერ გეკითხები მარტივად. რამდენია სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწა? და ე მაგას ანაწილები. რომელს ანაწილები? კაცო, მიწასაც ხო ანაწილები? ყველა რამდენ ანაწილები? ყველა რამდენია ეს ყველა რამდენი? რა თქვი რამდენია? რა გაიგეთ? წარმოდგენა რა გაქვს? რას ანაწილებ და ვიზე ანაწილებ? რას მელაპარაკებ? რა პასუხისგებ? რამდენ მიწას ანაწილებს? რას? აი წარმოიდგინე მაგალითად, ნახეთ, ხო არსებობს მაგალითად ნაკრძალები და ტყეები. მაიც ერთად ნაკრძალები. არა, არა, დროში ვიყიდეთ. მიწა რაშუაში. რამდენია ნაკრძალები და ტყეები? გავცეპასუხე. რომ აქვს მოკლედ რა ხო ნახავაში გეკითხე მოკლედ როგორც არის ის პროსტო არა მეც ერთად მოკლედ როგორ გავცეთ პასუხი ხო უნდა იცოდე ციფრი და ციფრი არის ციფრი არაფერს შუაში არ არის და პრერ არის შუაში ნახავსაც ანაც რა მიშოვება მიწასაც ხო ანაცია კარგი სხვადასხვა თვით მაყურებელს ვეთქეს მომაშორე თუ შეიძლება ვერ მოგა მაყურებელს ვეთქვი არის გასანაცილებელი ბექა ხო მომიშენე ერთი ერთი ამ ქვეყანაში აი ძალიან მოკლედ რა ნუ რა ვქნა თუ მათქმევინო თუ არ და ვაშავ ნახეთ ახლა მოკლედ ხო ნახეთ ვანაწილებთ ამ ქვეყანაში რუკა რო დახედოთ საქართველოს ტერიტორიას რუკას რო დახედოთ საქართველოს ტერიტორიის დაახლოებით 70% არის სახელმწიფო საკუთრება 30% არის ადამიანების ნახეთ ახლა ნახეთ რატო ვიძახი რომ სისულელეს რო შავსვით ნახეთ ან დამასრულებ ნახეთ მიწის ქვეშ მიწის ქვეშ მიწის ქვეშ ანუ ამ 70%-ის ქვეშ და ამ 30%-ის ქვეშაც რაც სასარგებლო წიაღისეული არის ყველა არის სახელმწიფოს იქნება ეს ოქრო და მაგას ანაწილებ ხალხზე ამ ოქროს დღეს ხო ხრავს სახელმწიფო ანუ ადამიანები თავრობაში ვინც არიან, ხო მანამდე სხვა ხალხი ხრავდა, ნიშაზდრო სხვა ხალხი ხრავდა, ბიზნესდრო სხვა ხალხი ხრავს, ტყეებს ნიშაზდრო სხვა ხალხი ხრავდა, ბიზნესდრო სხვა ხალხი ხრავს, რკინას, ალუმინს, რაც ამ ქვეყანაში დევს, წარმოიდგინე, ნავთობს, რაც საერთოდ გაგვაჩნია რამე ტიპის რესურსი. ეს უნდა იყოს ადამიანების, როგორც ეს არის ამერიკაში, ტყე ადამიანების არის, მთელ დასავლეთში ტყე ადამიანების არის და ჩვენ ტყეს ადამიანებისგან ვიცავთ ეგერები და აი ამის მოსმენის ნაცვლად ბატონ ბექა მოდის და კვადრატულობას მათვლევინებს რაღაცა. რამდენიც იქნება იმდენს? რამდენიც იქნება იმდენს? ტყეებზე აი იაგო, უბრალოდ შენთან მაქვს თხოვნა. ისე გავერთე იმდენი ხანია დებატები აღ
რაღაც ამიყვანია, რომ მე მგონი ახალი სუნთქვა გამეხსა. რა შეეთყობა თაჭრილები რო არიან გახარიები ბიძინას გამოჩენის მერე, ისე ვერ გაგიშვებ ამ პასუხის გარეშე. რა რასაკეთებენ ამაც ეშთაბეჭდილება შეგვიძლია? რასაკეთებენ? აი რა, რაში გამოიხატება, რაში ეთქო? ჯერ ერთი ზოგადად მარტივი ამბავი არ არის, როდესაც ბიძინა ივანიშვილისნაირი ფიგურა გამოდის და ღიად გეუბნება რომ მოღალატე. ხო, მაგრამ ესენი რა თქმა უნდა? ანუ რავი ახლა რატო აიჭრენ, რას ნიშნავს? ვაშო და გამოხვიდე ზოგადად და პასუხად რომ არ გამოიყურებოდე აჭრილად, უნდა გამოხვიდე და მოყვე ყველაფერი, რატო წამოხვედი თანამდებობიდან კონკრეტულად და რაში გამოიხატებოდა კონკრეტულად არაფორმალური მართლობა. სანამ ამას არ აი ღალატში რატო გადანაშაულებენ? ანუ რაღაც ხონდა გასცე პასუხი რომ მე არ ვარ მოღალატე. მესმის რომ სწორად მოიწა გიორგი, როდესაც დაპატეჟა დებატებზე. არ მოდია დებატებზე, ხო გაჭერდები? ანუ შენ ხონდა დაიცვა რომ საჯაროდ გიწოდეს მოღალატე, ხონდა დაიცვა პოზიცია. და თქვა თავმხრივად რა ხდებოდა იმ დროს და თუ შენ ამას ეფექტურად და გასაგებად დიტყვი, ბიზნესაც მოუწევს გიპასუხო. დიდი მადლობა. მოიწა გასო. კი, უპასუხე, კაცო და ვამთავრე. ესა რა ქვია? ერთი რა მაინტერესებს იაგო? აი, ჩაიბოტანებ, შენ დაგირეკა, შენ ხოლმე გეგეთ გადაცემებს. შენ დაგირეკა, გიორგი მაზრი კითხა, ვაშკაცურში როგორ მოიქცეო, გამოვიდეო თუ ჭოროების მასტერი ხარ და მაგას ასწავლი, ვერ გავა. აი, რაშია, თუ კიდე რომ შეურაცხყოფა, არა, შენ კიდე რომ შეურაცხყოფლად ვიგზნო თავი. არა, თუ სალაპარაკო, არაფერი არა გაკ, ბექა, თელი რაც მოხვედი, მის მერე საკუთარი პროგრამა არ გითხოს, პენსიონერს რა სტავაზო. ხან ერთს მიახდი, ხან მეორეს, ხან მესამეს, ხან მეოთხეს, მარტო ამით ხარ დაკავებული, თავი აჭრა, ამაში გამოიხატება. პოზიცია არ გაქვს და პოზიცია არ ქონას. აჭრილი ლაპარაკი და შეურაცხყოფა ვდილობ. ვდილობ და დაივიწყე შეურაცხყოფა. საქმეზე ვილაპარაკოთ. მადლობა, ამ გადაცემაში მონაწილეობისთვის.